რამდენიმე დღის წინ ერევანში დასრულდა მოლაპარაკებები, რომლითაც სომეხი მწერლის ოვანეს თუმანიანის თბილისში მდებარე სახლის სომხურ ეპარქიას გადაეცა. მოლაპარაკებებს სახლის მეპატრონე კერძო პირთან ქალაქ ჯუმრის მუნიციპალიტეტი და სომხეთის მწერალთა კავშირი აწარმოებდა, რა იგეგმება სახლში, სადაც ცისფერ ყანწელები იყრიბებოდნენ. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Გამოჩენილი საზოგადო მოღვაწისა და მწერლის ოვანეს თუმანიანის სახლი რამდენიმე დღის წინ სომხურ ეპარქიას გადაეცა. ისტორიკოსი ენიკ თადევოსიანი ამ ფაქტის მნიშვნელობაზე საუბრობს და სახლის წარსულს იხსენებს. ბოლოს ვიყავ 15 წლის უკან. მოვედი და კადრე იყო ბიბლიოთეკა, ბიბლიოთეკა დაიხურა, პრივატიზაცია მოხდა. შეიძლება კერძო პირმა. სომხეთის მწერალთა კავშირის ინიციატივით სომხეთის მთავრობამ სახლი კერძო პირისგან $145,000 შეისყიდა და სომხურ ეპარქიას გადასცა. ეპარქია აქ კულტურული ცენტრის გახსნას გეგმავს. ამ აივნიდან გადაუხადა სამადლობელი ქვემოთ შეკრებილ თაყვანისმცემლებს ოვანეს თუმანიანმა 50 წლის იუბილეზე. სახლში კი იმ ადგილას, სადაც ადრე ბუხარი იყო, მას ქართველი ცისფერყანწელი მეგობრები ელოდებოდნენ. ამ ადგილზე იყო ზალა და ის ოთახი, ის ყოფილი კაბინეტი. ბატონი ოვანესის კაბინეტი იყო. დიახ, მის სამუშაო კაბინეტი აქ იყო ამ ადგილზე, ამ ოთახში. წერილის შთამომავლობა თავდაპირველად სახლში მუზეუმის გაკეთებას გეგმავდა, თუმცა მუზეუმი ამ ოთახების ასლებით, წერილის პირადი ნივთებით, წიგნებითა და ავეჯით სომხეთში გაიხსნა. ოვანეს თუმანიანის ყოფილ სახლში ცენტრის შექმნა წერალ გივი შახნაზარისთვის ქართულ-სომხური ლიტერატურული წრეების დაახლოების საწინდარია. ეს იყო უზარმაზარი ადამიანი ოვანეს თუმანიანი და ესე იგი მისი სახელით შეიძლება რომ იქ გაკეთდეს რაღაცა ლიტერატურული ურთიერთობები დამყარდეს, რომ ესე იგი ჩამოვდანდნენ, ჩამოვიყვანოთ ხოლმე წერლობა, რომ ეს აღდგეს ინტენსიური თარგმნილობითი საქმეები. სომხეთის დელეგაცია წერლის სახლს უახლოეს მომავალში ესტუმრება, სარემონტო სამუშაოებიც ამის შემდეგ დაიწყება.